ამობრძანდა რა, უძლოდათ იყო 80 წლამდე იყო და ამობრძანდა, აქ კიბეც არ იყო, თავისით ამობრძანდა და მოილოცა აქაურობა. და ეს ხატი ამოაბრძანა. ვახტანგ გორგასალი ძალიან ძალიან უყვარს ვახტანგ გორგასალი და აი აქ წააწერა თავისი ხელით. წმინდაო მეფეო ვახტანგ გორგასალო. ევედრე ღმერთსა საქართველოსათვის. ილია მეორე. აი ესეთი ისა გვაქვს. ხატი მისი მობრძანებული და მას შემდეგ დაიწყო აქ წირვები ინტენსიურად და მოაბრძანა ბევრი სანთლები, მოაბრძანა საკმეველი. აი აქ ქვების გროვა იყო და ის მერე გაიწმინდა ის ქვები, აი ტრაპეზი დაიდგა და მერე ყოველ შაბათობით წირვას ვატარებდით აქ ღვთის წყალობით და აი ესე მისი დალოცვით რაღაცნაირად დაიწყო აქ წირვები უფრო..